შეიძლება ითქვას, რომ საქართველო არის იმ ცოტა ქვეყნებს შორის, რომლებმაც რუსეთის იმპერიის კაცებს შორის, რომლებმაც სახელმწიფოებრიობა კი მიიღეს, მაგრამ კონსტიტუცია ვერ შექმნეს. ჩვენ რეგიონში პრინციპში ვერავინ ჩვენს გარდა, ისე როგორც არც ბელორუსმა და უკრაინამ ვერ შექმნა. ჩვენ ეს შევწერით, სამწუხაროდ ეს კულტურა დღეს აღარ არის, ეს იყო სწორედ ის, რომ ჩვენ ვიყავით ის თაობა იყო ევროპული ცივილიზაციის ნაწილი, არა სიტყვის დონეზე, არამედ საქმეზე. ჩვენ 33 წელია ვიძახით, მივდივართ ევროპისკენ, რეალურად მხოლოდ დემოკრატია ძალიან ვიწროდ გაგებულია არა ინსტიტუციების დონეზე, არამედ მაგალითად ის, რომ უნდა არჩევნები ჩატარდეს, რომელიც ასევე ფორმალურია. შესაბამის შედეგებითაც. ამიტომ გონია, რომ ჩვენი არჩევანი გამოიხატება, ჩვენ არჩევანი გაკეთებული აქვს, ლაპარაკი იმაზეა, რომ ჩვენ კულტურას არჩევანი გაკეთებული აქვს, ლაპარაკი იმაზეა, რამდენად ჩვენ ამ არჩევანის რეალიზაციის უნარი შეგვიძლია. რამდენად ჩვენ თაობას აქვს კომპეტენცია, ნების ყოფა, მოტივაცია იმის, რომ შეძლოს ამ არჩევანის რეალიზაცია.